მის ქალაქ ლაიფციგში გამართული World Skills International-ის პროფესიული უნარების შედეგები დღეს სასტუმრო Courtyard Marriott-ში გამართულ პრესკონფერენციაზე შეაჯამეს. სამუშაო შეხვედრაზე კონკურსანტებმა გუნდის წევრებთან ერთად მიღებული გამოცდილებების შესახებ იმსჯელეს. საერთაშორისო კონკურსში, რომელიც ზაფხულში ჩატარდა, საქართველო წელს პირველად მონაწილეობდა. გერმანიაში საქართველოს სახელით სამი მონაწილე, უჩა ხვინიაშვილი, თინათინ იორდანიშვილი და ევგენი მოროზოვი გაემგზავრა. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, თითოეულმა საკმაოდ წარმატებულად იასპარეზა და დახურვის ცერემონიალზე მათ შესაბამისი მედლებიც დაიმსახურეს. პროექტი განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის და გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების ორგანიზებით გაიმართა. შემოჯამებულ შეხვედრას განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე, ხარისხის ცენტრის ხელმძღვანელი, პროფესიული კავშირების გაერთიანების დამსაქმებელთა ასოციაციისა და სავაჭრო სამრეწველო პალატის პრეზიდენტები ესწრებოდნენ. კონკურსები ჩატარდა საქართველოში, გამოვლენილი კანდიდატები, ძლიერი კანდიდატები გაემგზავრნენ ლაიფციგში, სადაც საერთაშორისო ასპარეზზე მინდეს უკვე მონაწილეობა და მინდა ვთქვა, რომ ძალიან კარგი შედეგებით დაბრუნდნენ. ორი მედალი ჩამოიტანეს. სულ წარმოდგენილი იყო რამოდენიმე პროფესია, მათ შორის იყო ვებ დიზაინერი, მზარეული, იყო შემდუღებელიც და ასევე ვიტყოდი, რომ ეს ღონისძიება ძალიან კარგი არის პროფესიული განათლების პოპულარიზაციისათვის. სამუშაო სამზარეულოში მქონდა, მზარეული ვარ. ქართული სამზარეულო პატარა შტრიხებს ჩავამატე ევროპულ სამზარეულოში და ალბათ უფრო დიდი ინტერესი ამან გამოიწვია.